სამი წელი კონკრეტულად ჯარის გადავადებაზე ვიყავი ორიენტირებული და ამაში ვეხმარებოდი ბიჭებს. დანარჩენი სამი წელი პარლამენტში რაც შევიდნენ, მეც მათთან ერთად პარლამენტში ვიყავი. ეს რა? აი რუს კამასაც ყარებია პარაშუტი. ეს გოგ ესეთი ვიდეო. კაცი ვარ? კი. კი, კაცი ვარ. რა ვიცი, კაცი თუ ხქია. ვიღაც ტიპი არის, მან ფერარი ყოლია და ეს არის, იმან გახსნაო რა, სტალინის ფანი ყოფილა. ხო, სტალინის გრენდაიზერი რომ გწოდა რას კითხავდი? აუ, გრენდაიზერი. გრენდაიზერი? იყო სიტყვა კიდე. გრენდაიზერი ვაფშე რა არის? გამარჯობა ჩვენო ძვირფასო გამომწერებო. გიბრუნდებით ახალი ვიდეოთი. დღეს გვეყოლება სტუმარი. კი. გამარჯობა. გამარჯობა რუსკა. სალამ. ჩვენი სტუმარია რუსკა. აბუაშვილი. კი, აბუაშვილი და პირველი სტუმარია ქალბატონი. ა. კი. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. გამარჯობა პირველ რიგში ყველას. აკაკის ძალით დავაპატიჟებინი აქ თავი მაინც ყველაფერი. ბულინგის მსხვერპლი ვარ. ხო, მეთქი, ჩავსკროლე თქვენი ჩანელი და კოტები მოითხოვე? არა, უბრალოდ ჩავსკროლე თქვენი ჩანელი და ერთი ქალიც არა მოვარდა და მეთქი, ეს რაც სექსისტების ჩანელი გააკეთა, მეთქი, ქალებს ვარ უწოდ ხო და მე რა თქვა და მომიწესს ხო და არ ქონდა. ესე არ დაკურები ვართ მაგაზე არ ვიცი. ძალიან ცუდი. მე ვთხოვე რუსკას რომ ჩვენ დაგვეხმარა მეთქი სტატისტიკის გამოსწორებაში მეთქი და მოიცადა რუსკამ თუ დაგირეკა შენანაირად ხო. ხო და ანუ რო შენ მოგცა ესე რომ სექსისტები. აა და მე რე ვთხარი რომ შენ მოდი. მიხდა რა შეიძლება სტატისტიკაც კი გამოგასწორებინა. რუსკა სხვათა შორის რუსკარი ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ ბიჭს და ადამიანს დაეხმარა. და მეც აგმენიშა. რაღაც ერთი წლით რაღაც ის პირველად მაშინ გავიცანე რუსკა. კი. თუმცა ჯარის საბუთზე ხელი მომიწონეს. მაგრამ ხა ამასთან დაკავშირებია. კი, შეგვიძლია. ხო, მე ვარ რუსკა. უფრო ის ადამიანები, ვისაც დაეხმარა, დედა რუსკათი მიცნობენ, მაგრამ ნუ რუსკა ვარ ყველასთვის. და ეხა ვარ 27 წლის, მაგრამ ჯერ კიდე 20-ის რო ვიყავი და სტუდენტი ვიყავი, უცებ რაღაცნაირად მოვხვდი გირჩში. აი, ძალიან ჩავლობროთ უბრალოდ რაღაც ჩორდა. ანუ 7 წლის უკან. 7 წლის უკან, ხო, 6. ჯერ კიდე ერთიან გირჩში. ხო. ოქტომბერში გადის, ეხა 6 წელი და მოშთა იწყება. და მოვხვდი როგორ იცი, რომ უბრალოდ ამ ხალხზე გავიგე. აი, ჩემ მეგობრებს მასწავლე. საერთაშორისო ურთიერთობები დაამთავრე. ჯავახიშვილში მე ჩავპარე პიარზე, მაგრამ კოვიდი დაიწყო და რაღაცები და არა, ისე ამ ჩემი ლექტორები იყვნენ რაღაცები, სერგი კაპანაძე და რაღაცები პოლიტიკოსები, მაგრამ მანამდეც ბავშვობაში უფრო ჟურნალისტობა მინდოდა და მაინც ვუყურებდი ხოლმე ესეთ რაღაცებს რა და სუბიცოდი პოლიტიკაში რა ხდებოდა. და ვიფიქრე რომ ამ ხალხსაც ავალ და გავიცნობ თქო, იმიტომ რომ ჩემ ძალიან ბევრ მეგობარს ჭირდებოდა იმ დროს ჯარის გადავადება რა, 20 წელსაც ვიყავი წარმოიდგინე და ამბობდნენ ხოლმე რომ გირჩს აქვს. სტატუსი შეუჩერდა ზოგს. ხო და ნუ ვიღაცა მემიტო ჩააბარეს საერთოდ რა ხო. და სულ მეცოდა ხოლმე რომ აი გირჩს რაღაც მამაოს საბუთი აქვს და წადის და ვფიქრობდი რომ მეთქი რა მამაოს საბუთი აქვს რაღაცა. მოკლედ მომინდა ამ ხალხის გაცვლა, მე რე მოსაწევიც და თესეს რაღაც ეგეთი ისენი ქონდა და ვფიქრობდი რომ მეთქი მაგარი ხალხია თქო, იმიტომ რომ ანუ ვიცოდი რომ თუნდაც მოსაწევიც გამო მე რო ბავშვი ვიყავ, ვიღაცებს ერთი ჩაყრის გამო იჭერდნენ ხოლმე, წარმოიდგინე და რაღაც ბიჭები ყირა 7 ჯერ ნარკოლოგიურში გადაყავდათ, რომ რაღაც მათი შარდი შეემოწმებინათ, რაც აი ხო სისულელია, წარმოიდგინე ეხა რომ ეს ყოველდღე მიყავდა ვიღაცას შესამოწმებლად. ეს ავეთი გირჩი. მომეწონა ეს ხალხი, თავიდანვე ხა ესე ახლოს ვერ გავიცანი, ყველა ჯერე გავიცანი პირველი, მე რენ რა თქმა უნდა იაკო და ვიღაცები. და იქ როგორ აღმოჩნდი? თვითონ უკვე ეს დედაო როგორ გაიჩინა. ხო და მან დროვეთ ის პერიოდი იყო, რომ საპრეზიდენტო არჩევნები მოდიოდა და მალე რა. ჯაფარა პრეზიდენტი. ხო, რაღაც დახმარებები სჭირდებოდა და ეს ხალხი რომ მომეწონა, ვიფიქრე რომ რაღაცები თუ დაჭირდებათ ხოლმე დავეხმარებით ხო რა. ესე ხანდახან აუდიოდი ხოლმე, მანამდე სხვა სამსახური მქონდა და ის ძალიან ახლოს იყო ერთმანეთთან, ამიტომ აქაც ყოველთვის აუდიოდი, როცა დრო მქონდა. მე რე ნიკაუბოლზე წავიდა ყოფილი პატრიარქი ბიბლიური თავისუფლებიდან და უბრალოდ დახმარება დაჭერდათ ამ ხალხს, რომ იმხელა რიგი იდგა ბიჭების, რომ ერთი კაცი ფიზიკურად ვერ გასცემდა საბუთებს რა.
გუთხარი რომ მე დაგეხმარებით თქო ერთი კვირა თქო სრულად ისე თქო რა და მე რა ვინმეს იპოვით თქო აღმოჩნდა რომ ისე კარგად სწრაფად და ხარისხიანად ვეხმარებოდი ანუ ჩემ დავალება იყო რომ ინფორმაცია მიმეცა რა გაეკეთებინათ სწრაფად საბუთი შემოვცო რომ რიგი მალე გასულიყო და ეს რა ქვია რა ვიცი რამე კითხოთ ვექნებოდ გამოცა პასუხი გამეშვა რა მაშინ კურთხევის ცერემონიაც იყო როგორც ნახავთ ანუ 20 ლარს იხდიდი და ხო მე რომ მივედი უკვე 50 ლარს იხდიდი და კურთხევა აღარ გინდოდა ეგ თავიდან გირჩი რომ ხო თავიდან გირჩი რომ მივედი ეგრე იყო რა გინდო და ჩააგდებდი 20 ლარს გინდა რა ანუ ჩვენ მოქმედება იყო. მე რო უკვე მუშაობა დავიწყე 50 ლარი. ანუ მოთხოვნა რო იყო უკვე მე. მოთხოვნა რო იყო და თანხა იცი რა თქმა უნდა, ანუ არანაირად დაფინანსება ჩვენ არ მქონდა რა და რაღაც თქმა უნდა გაგვეჩინა პარტიაში დაფინანსება და ვიფიქრეთ რომ ხალხს 2000 ლარიან საქმეს უკეთებთ უფასოს და 50 ლარი არ არის ფასი ახლა რომ ვერ გადაიხადო ხო ხტები ერთი წელი რო ჯარს ივადებ. ამიტომ ხო და ერთი კვირა რო გავიდა და დახმარების დასრულება დავაპირე მითხრეს რომ ძალიან კარგად აკეთებო ყველაფერს ჩვენო რუსკაო თან გიცნობ თუ რაღა უცხო ადამიანი მოვიყვანოთო თუ გინდა ჩვენთან დარჩიო მეთქი ბაზარი არა დავტოვე ძველი სამსახური და გადმოვედი გირჩი და ნუ სამი წელი ვაკეთებდი ამ საქმეს ჯამში გეცოდინებათ ალბათ რომ დაახლოებით 20000 ბიტს ჩემწელაც დავეხარე სულ რამდენი განთავისუფლებულია ხო არის ისე შენ ესე ზუსტი სტატისტიკა არ გვაქვს იმიტომ რომ რაღაცა მეორეთ მესამეთ მეოთხეთ იღებენ და მაშინ უნდა დაფუტკრდეს მარა ერთ 60000 ალბათ აუცილებლად იქნება ისეთი სუფთა გაცემული არ არის ვიღაცა მოხ ძალიან ბევრჯერ აიღეს მაგრამ მე ჯერ კიდე რო იქ მუშაობდი ვამბობდით რომ 50000 რა და რა ვიცი ეხა იმერ 3 წელი გავიდა და 60000 აღარ იქნება ანუ თან ახალი ბავშვები ხდებიან უკვე 18 წლის და რაღაც რუსკა იღებს პრაიმერიში მონაწილეობას გირჩის პრაიმერიში და დარწმუნებული ვარ ისეთი ადამიანებს უყურებენ ვინც პრაიმერიში მონაწილეობას იღებენ რა უხსნას რა პრაიმერიში იღებს უმეტეს ჯერ ამა გააცნოს ჩემი თავი და მე აღხსნა ხო და რუსკა არის საკმაოდ ესე თოთ ოდითგანვე მოდის უკვე გირჩის ესეთი წევრი არის რა და ნამდვილი ლიბერტარიანელი ხალბატონი ხო თან ხალბატონი და ხავიერ მილე ხო დავეხმაროთ რომ მოხდეს მაღალ ადგილებში. ძალიან გამიხარდება თუ დავეხმარებით, ძალიან დიდი მადლობა. რა არის ხა პრაიმერისი, რადგან აკაკის უნდა და მოვყვები, ვინც ჩვენი არაბაბლელი მოგესმეს და ხო, მოკლედ, ეხლა ხომ მოდი საპარლამენტო არჩევნები 2024 წლის შესაბამისად გირჩის სია როგორღაც უნდა დაალაგდეს. სხვა პარტიებში რო არის ხოლმე რომ მაგალითად მიშა ამბიძინა დაჯდებიან და სიას ჩამოწერენ, იმის გოგო არ გამოჩეს, იმის შვილი არ გამოჩეს და რაღაცები. ჩვენთან ესე არ არის რა შეგეძლო. ხო, ანუ შეგეძლო უბრალოდ მოხვიდე გირჩი. აქამდე ანუ შეგეძლო რა უბრალოდ მოგენიშნა საიტზე, მაგრამ ეხა ესე აღარ არის, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული ვადა გქონდა დაწესებული, როცა პოლიტიკოს. ეხა სათათბირ გირჩი სათათბიროს უნდა მიმართო რა პოლიტიკოსობა გინდა და მათი გადაწყვეტილებით დაემატები. და არის ესეთი სისტემა, რომ თქვენ კი იცით, მაგრამ სხვა ხალხს მოუყვეთ. რო ნუ პრაიმერის ვატარებთ 10 სექტემბერს. ანუ იმ ადამიანებს, ვისაც გირჩისთვის თანხა აქვს შემოწირული ან რაიმე კონტრიბუცია გაუკეთებიათ და გირჩის ასე ვთქვათ ელექტრონულ ფულს შეცფლობენ, ვისაც უფრო მეტი ჯედი აქვს, მის ხმას უფრო მეტი წონა აქვს, შესაბამისად ჩვენი ჯედერები, რომლებიც ასეულობით არიან, ალაგებენ ჩვენს პარტიულ სიას, ესე გამოდის. შესაბამისად თუ ჩვენი ჯედერები ხარს დამიჭერენ, მეც ასე ვთქვათ, გამსულ ადგილზე აღმოჩნდები და შენ ხარ რეალურად შეგვიძლია მოგეძოთ როგორც გირჩის პოლიტიკოსობის კანდიდატი. დიახ. დიახ. განსასიამოვნოა. ხო, და მოკლედ 10 სექტემბერს იქნება ჩვენი პრაიმერი და მე ხარ სიაში. ეხა ვარ მე-12. აჰა, ანუ 9-8 კაცში მაინც უნდა მოხდეს. 7% არის ახლა თქვენ. ხო, მაგრამ ჩემ მიზანია რომ 5%-ზე. ყველა ვარიანტი გახვიდეს. ხო, ამიტომ 9-9-ს მეპოტირნები და ვნახოთ რა იქნება. ჯერ 8 სექტემბერამდე თან უფრო 9 და 10 სექტემბერს შეიცვლება ყველაზე მეტად სურათი, იმიტომ რომ ეხა განაწილებული აქვს ხალხს, მაგრამ შეიძლება მე საერთოდ სხვა სურათი დაიხატოს. კი, ძალიან დიდი რაოდენობა გაუნაწილებელი. ხო, თან ბევრი ჯედია გაუნაწილებელი ჯერ კიდევ. წარმოდებს გისურვებთ, მაგრამ ბავშვი დაუჭირეთ. გაგვეხარდება შენ შემდეგ. პარლამენტის ტრიბუნიდან და გამოხვალ ძალიან გაგუშვით. ისე არგე. ერთხელ ვიყავი, გახსოვთ გამოსული კომიტეტიდან. არგე ჩვენ ხყოთები ხოლმე ხო? ან მეოთხე მაქსიმუმ ყველაზე მეროეში ვარ. კი, ანუ ორჯერ უფრო მეტი შანსი მექნებოდა, ანუ მეოთხის და მეროეს და ორი ვარიანტი შეესაბამება, მაგრამ რუსკა იმერა მე არ მეძლიერი და დამოუკიდებელი ქალი ვარ და არ მიყვარს ზოგადად რაღაც განსაკუთრებული პრივილეგიები ეხა ანუ ცირა
ვიღაც ადგილს რო დაგითმობს მაგალითად დაბძანდით ქალბატონო, ეს შეიძლება გესიამოვნოს, მაგრამ საპარლამენტო სიაში მეოთხე იყო, იმიტომ რომ ანუ პროსტა ქალი ხარ, არ მომწონს ეგ მიდგომა არანაირად. იმიტომ რომ შეიძლება ამ პარტიაში ვიღაცები ჩემზე უფრო მეტად იმსახურება, რომ მეოთხე იყო. ეგ არ ქვეყნისთვის ვარ და მე საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ ანუ იქ უკვე სხვა კრიტერიუმით არჩევ ადამიანს რა, რაღაც არა პროფესიონალიზმით, არა უბრალოდ სანდოობით რა. ხო. ეგ არის ეს რეჩევი. ხო, ვიღაცები ამბობენ, რომ კაცებმა ხო აგვაშენეს და ეხა ქალებს ებრძვით ხო მაინც და მაინც, მაგრამ ეგრე არ არის. შეიძლება არც ეხლა არ ყავის ჩვენი პარლამენტის დეპუტატების დიდი ნაწილი, ანუ მაგრამ ეგრე მაინც არ უნდა შეხედო რა. შეიძლება მართლა ვიღაც ძალიან ჭკვიან კაცს წაერთოს შანსი, რომ იყოს მეოთხე მარტო იყოს შენ ქალი. აი, ხო, მე გადავიდეთ მაგაზე. ხო, მოკლედ კვოტებს არ ვამხრობი. მართალია. აი, რა იქნება, აი, პარლამენტში რომ მოხდე, რა იქნება შენი ყველაზე ისეთი ძირითადი მიმართულება, რომ მიმართულებით აპირებო იმუშაო. და მიმართულებით. ქალების ჩართულობას არ გააძლიერებ პარლამენტში, ანუ. ქალების ჩართულობა მე არ ვიცი როგორ უნდა გავაძლიერო, რომ შეიძლება ეხა მე რო დამინახოს ვიღაცა პარლამენტში, რომ ესეთი რაღაც აქტიური ადამიანი ვარ, რომელიც სისულელეებს არ იძახის და თარწმუნებული ვარ, არ ვიტყვი და ესეთ მოსაწონი ადამიანი ვიქნები. ხო, ანუ შეიძლება ვიღაცას მომდეს, რომ გახდეს პარლამენტარი, მაგრამ მე პირადად არ ვიცი ესე როგორ უნდა ვიმუშაო იმ მიმართულებით, რომ მაინც ამაინც ქალები გაძლიერდნენ, ანუ ზოგადად. აი, წილოსანი როგორც მუშაობს. ეგ ვიგულეს. არა, ეგ ჩემი სფერო არ არის ნამდვილად. მაინც ვიცოდეს წინასწარ. ხო, ხალხმა წინასწარ ვიცოდეს, არა, მას. ხო, რა შეიძლება ახლა სერიოზულად რო გიპასუხო, რა თქმა უნდა, ჩემთვის პირველი არის ის, რომ სავალდებულო არ იყოს დღევანდელი ჯარი და მით უმეტეს, ანუ ბიჭები რომ მიყვოს ლაგონთან 100 ლარზე, ეს არის ჩვეულებრივი მონობა. ბევრჯერ პარლამენტის კომიტეტიდან გამაგდეს კიდეც მონობას მოიძახიო მიხეილ სარჯულაძემ გამაგდო, მაგრამ მე სხვა სიტყვა ფიზიკურად არ ვიცი ადამიანს, მისინების საწინააღმდეგ უფასოდ რომ ამუშავებ, თუ სხვა სიტყვა ვინმე მიცის, შემომაშველოს და მონობა ჩავანაცვლებ. ხო, და იმ ადამიანებმა ის 60000 მოკაც მოსკარო ჯარიდან გაგან თავის ხო, დამიდეგით, ანუ თვითონ 50 ლარი ჯედი იყიდოს და ყველა მხარე დაგიჭეს. აუ, ეგ აი, მაგრამ მოიცეს მინიმუმ, უკვე გამსვლელშიც არის და ხო, მარტო გირჩს რომ მისცეს ხო. კი ბატონო, რაც უფრო მეტი ხმა ექნება გირს, ამიტომ უნდა უკარგავთ სიკეთეს ადამიანს. სურო დეიტინგში არ იყოს? კი. რაღაცა ჩალენჯი შეიძლება. ხო, შანსი გეძლება. რაღაცა, ამიტომ ყველა მიმოდით არჩევნებზე. ფოტოშოპზე ხარ ეგრო ვკითხე, ხო? რაღაც ეგ თემა მიუწყებულია გირჩს ესეთი ტოპ პოლიტიკოსებისგან, იმიტომ რომ რაღაც მარტო პრიორიზაციას სასამართლოს აბარგან. ჯარის თემა რა დამივიწყეს? აი, ცერა გადაწყდა, რომ აი ეს მოწინავე თემები ყოფილიყო პრივატიზაცია, სასამართლო, იმიტომ რომ სასამართლო თუ არ გაქვს სხვა რაღაცებზე ვერ გექნება პრეტენზია, თუნდაც ახლა მიწარო დაიპრივატიზო, სასამართლო თუ არ გაქვს, შეიძლება ხალ წაგართვან რა. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს თემა დე ფაქტო მაინც მოგვარებულია საზოგადოების დიდი ნაწილისთვის და ძალიან ვინაიდან ძალიან პატარა ჯგუფს ეხება, არ არის საკმარისი. შეიძლება ბევრი ემხრობოდეს გაუქრებას რა, მაგრამ რეალურად ეს ეხება ძალიან ცოტა ადამიანს. იცი რა, თქვა ცოტა არ არის, წარმოიდგინე ხა რამდენი ბიჭია, 18 და 27. და მარტო ბიჭი ხო არა, მშობლები, ცოლი, შვილი. არა, მაგას არ გულისხმობ. თვითონ რა უშუალოდ ეხებოდეს ადამიანს, იმიტომ რომ უმეტესობა ადამიანების მაინც მოგვარებულია ეს. ეგრე ვერ გაიგებ რა, მაგალითად დედაში არ არის, დედა ჩემია და გაუძიო. მაპატიე დედა. ეს რა ქვია? გამოვიწყდა რა სამბობდი. აი ეს აქცია რო ჩავატარეთ მაგალითად, კი ვთქვი 50000-ს გადავარჩინეთ, ხო და მაგ ლოგიკით ეხა პარლამენტის წინ 50000 კაცი უნდა მდგარიყო, მაგრამ ვიყავით 4000 კაცი, 3000 არ მახსოვს. მაინც კარგად ნორმალურად იყო, მაგრამ ეგ მაინც ხო იმას ნიშნავს, რომ აი ზოგჯერ მე უფრო ვღელავ ვიღაც ბიჭების ცხოვრებაზე, ვიდრე ისინი ვღელავენ, ეგრე არ გამოდის, იმიტომ რომ შენ საქმის აქციაზე რო არ გახვალ და აზრს არ დააფიქსირებ, ესე იგი, ნუ რაღაცაერთ მოგვარებული გაქვს და დიდად არ გაწყობ. აი, მაგას გულთმოდი. მეორე თემა რაც მაწუხებს არის ნარკოპოლიტიკა, იმიტომ რომ რაც გირჩი მოვედი, ნუ რა თქმა უნდა, ის ასაკი მქონდა, რომ გასართობად დავდიოდით კლუბებში, დავდიოდით ასე შემდეგ და ბევრი ადამიანი გავიცანი ირგვლივ ამ პერიოდში რა. და ძალიან ამ ბევრი ადამიანიდან დიდი ნაწილი მოხდა ისე, რომ ან რაღაც დაიჭირეს და მე ეს პრობლემები გამოუშვეს, ან მაგალითად ერთი ზურანიჟარაძე ეხლაც ციხეში ზის იმის გამო, რომ რაღაც მინიმალური რაოდენობა კლუბში წასასვლელად ნარკოტიკი ჰქონდა და ანუ ძალიან ცუდია რა, როცა ადამიანს არავის არაფერი არ დაუშავებია, მით უმეტეს ვიღაცებს პრეტენზია აქვს ხოლმე, რომ ბარიგები სასწრაფოდ ციხეში, ანუ ის ვინც ნარკოტიკს იყიდის, ეგ ხო კიდე საერთოდ სხვა არის რა და უბრალოდ ადამიანს თუნდაც ორი ექსტაზი რო უდევს და რომ მიდის კლუბში, რო თვითონ
გაერთოს. შენ იჭერდა თან ამ ორ ექსტას განიხილავ ისე როგორც განსაკუთრებით დიდ ოდენობას და შეიძლება 8-დან 20 წლამდე ან რაღაც დაგემუქროს, მერე ან უნდა რაღაც მიდგემოდგე რომ ან ვიღაც ნაცნობი იპო ვინც საპროცესოს გაგიკეთებს, მერე რაღაც ზუად პრობაციაზე იარო თითი და და მოკლედ აი ძალიან ბევრი პრობლემა ექნება ამ ადამიანებს, რაც არ ვეთანხმები რა. ეხლა 1700 თუ რაღაც ადამიანი ყოს ციხეში დაახლოებით 10000-დან 9000 რაღაცდან ნარკოტიკებზე ვიცი. 20% ნარკოტიკებზე. იქიდან ვერ გაიგებ ვინ ყით და ვინ არ ყით და ვინ უბრალოდ მომხმარებელია და ეს ხალხი ზის უბრალოდ ციხეში და გირცმე აქამდეც რა თქმა უნდა ხო ყველა საკითხში ვეხმარებოდი, ისა რომ ყველა კანონ პროექტზე მე მუშაობდი უბრალოდ, მათ ჩვენს ყველა რა გვინდა იმაში გარკვეული ვარ ვიცი და ეს 6 წელი მოანდომე იმას, რომ ჯერ 3 წელი კონკრეტულად ჯარის გადავადებაზე ვიყავი ორიენტირებული და ამას ვეხმარებოდი ბიჭებს, დანარჩენი 3 წელი პარლამენტში რაც შევიდნენ, მეც მათთან ერთად პარლამენტში ვიყავი და რაც ჭირდებოდა, აი ვცდილობდი რომ ყველაფერში დავხმარებოდი იქ როდის რომელ კომიტეტზე რა კანონი გადიოდა და ასე შემდეგ, პირველი მე ვიცი, იმიტომ რომ მე კალენდარი არი გავაკეთე ამათ მოცა და ამ ყველაფერში იმდენად ჩართული ვარ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მოახერხებ, რომ ამ ორ თემაზე მათთან ერთად ვიმუშაო რა და ნუ ეხა ზუსტი ესენი რა იმით ვიმუშაობთ, არ ვიცი, ალბათ რაღაც დავწერთ მერე კანონს. ხო, რის საშუალებას იქნება? რა იქნება? ბივლით სხვა პარლამენტარებთან დაველაპარაკებით იქნება როგორმე დავითანხმოთ და ასე შემდეგ. თანამშრომლობის ნაწილში. ხო. ძალიან კაი. უნდა გადავიდეთ. არასერიოზულობა მე ხო რა. მე მიყვარს არც ოღონდ არასერიოზულობა. გვაქვს ვიდეოები და დავარეაქტოთ. აჰა. ნახოთ. აქ ჭრა გააკეთე მე. ახო, იმიტომ რომ მე მომზადე შენდერ თავ რაღაცას. ეს ვინა? არიან თუ არა ქალები და კაცები? არიან თუ არა ქალები და კაცები თანასწორნი? ჯო ქალები და კაცები თანასწორი უნდა რა თქმა უნდა ადამიანების უფლები თუნდა იყვნენ, ერთსაც და მეორესაც თანასწორი უფლება უნდა ქონდეს, მაგრამ როგორც თანასწორი არსებები არ არის, რადგან ერთს ერთი უპირატესობები აქვს, მეორეს მეორე. მაგალითად, ქალებს ბევრი რაღაც სკეთება კარგად შეუძლიათ, მაგრამ არის რაღაც საკითხებში, რომელშიც მამაკაცები უფრო ჯობნიან და უკეთაკეთებენ. მაგალითად, ყველაზე მარტივი გზა ამის წარმოსაჩინად არის ფიზიკური ძალა. ფიზიკური ძალა მაგალითად მამაკაცების უმრავლესობას უფრო აქვს და გენით მოსდევს რომ კონდეს, ბიოლოგიურად არის უფრო ძლიერი მათ. მაგრამ ეხლა რაც შეეხება ემოციურ ინტელექტს, ქალებს უფრო გაუმჯობესებული აქვს და უფრო კარგად აკვირდებიან, რადგან უფრო გრძნობიარეები არიან და სხვადასხვა საქმის მიმართ უფრო დამკვირვებლები არიან. ვინ არის ეს დები? მარტო კაცი არის ვიღა? ასე უნდა ან დავეთანხო ან უარყო. და არის აქტერავი რას ვიცი, თუ ვეთანხო. და მე რაღაც სხვა ჩორის სწორი თქვა ჩემი აზრით. არა, ჩემს დაც და უბრალოდ კი. თანასწორი არის უფლებრივად თანასწორობაზე იყით ხო? ხო, ანუ რაღაც ნაწილები სწორი თქვა ჩემი აზრით თავიდან მაშინ. ხო, ანუ მეც ვფიქრობ, რომ უფლებრივად კაცებიც, ქალებიც, მოხუცებიც, ბავშვებიც და ასე შემდეგ ნებისმიერ. თავისი ფაბულა მიაბა. ხო, თანასწორები ვართ, მაგრამ ამან მე თქვა, რომ უბრალოდ არის რაღაც ფიზიკური, თუნდაც ჩვენი რაღაც ბიოლოგიური აღნაგობა და ასე შემდეგ, რომ მე ვარ ქალი და შენ ხარ კაცი, მინიმუმ მე და შენ თუნდაც ერთი წელი ერთნაირად ვივარჯიშოთ, დიდი შანსი გაქვს, რომ შენ უფრო დიდი კუნთები გექნება და უფრო ძლიერი იქნები. ვიდრე მე თუნდაც ეხა ამბები რაც ციყვატე ხილის მოკრივეზე. რეალო მე არ არის ტრანსგენდერიო ქალია, მაგრამ კაცის ქრომოსომი დაიბადაო და რაღაცები ხო ხტები? მანდაც ეგ არის რა, რომ კაცის ქრომოსომები რო გაქვს და კაცის აღნაგობა და კაცის ბიოლოგია. მე სხვა ქალებთან შედარებით ძალიან დიდი უპირატესობა გეძლევა, როცა ვარჯიშობ, სულ ეგ არის და მაგნაცულში ვეთანხმები. მე უფრო იმაში ვეთანხმები, რომ ანუ რაღაც არის რაღაცები, რაშიც განსხვავდები და სხვადასხვანაირი ინტერესები გვაქვს უბრალოდ რა. არა რა, არის ამას რო ეთქვა, რომ უფლებრივად თანასწორები არიან, მაგრამ მე თანასწორობა აღიქვა რაღაც იმ რა ქვია ძალობრივი თანასწორობა. არა, შეიძლება თან არ აღიქვა, მაგრამ ხო არის ხალხი ვინც ეგრე აღიქვა. ხო, ჩემი ხო და უნდა ვთქვა რომ ეგ არ არის უფლებრივი თანასწორობა. არა, ჩემს ორი ნაწილი გააკეთა. ერთი თქვა რომ უფლებრივად კი თანასწორები არიან და მე თქვა რომ აი ესე მე და შენ ახლა ერთად რომ დავდგეთ და ვიღაც ადამიანმა შეგვადაროს. ხო. ალბათ ძალიან ბევრი განსხვავებას იპოვის ხო, რა თქმა უნდა. ხო, და ეგ თანასწორობა ხო, უფლებრივი თანასწორობა არ არის. ეგ რა თქმა უნდა უფლებებთან არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ის არის რა, ბიოლოგიის ამბავი. ბიოლოგიის ამბავი რა. აი. როგორც შეიძლება ორ გოგოს შორისაც იყოს მაგალითად, ერთი უფრო ძლიერი იყოს, მაგრამ ვიღაც ბიჭმა ჩაიაროს, ავდგე და ვცემო ისეთი სუსტი იყოს. ანუ ეგ ხოლმე არ ნიშნავს, რომ ყველა ბიჭი ჩემზე ძლიერია, მაგრამ უმეტესობის შემთხვევაში ასეა. რა შეიძლება ინტერესებს
არ ვიცი, რა თქმა უნდა, არის რაღაც ინტერესის პირობები, რაც კაცებს უფრო აინტერესებს, ვიდრე ქალებს. ჩემი აზრით, რა დავამუღამერო, მე ესე აღვიქვი რა, რომ ჩემი აზრია, რომ ეს ამიტომ ბეკავშირი, უფრო რისკის მომცველი საქმეების გაკეთება არ უყვარ გოგოებს. ანუ მაღალი რისკის აღება. მაგალითად აი პარაშუტით გამოხტომა. მე მიყვარს. შენ შეიძლება გამოდი, შენ პოლიტიკას გიყვარს. ხო და აი არ ვიცი, მაგ ექსტრემალური პირობები მიყვარს, ატრაქციონები და პარაშუტით გამოყურა ჩვენ თქვი, პოლიტიკაც ასე თუ ისე მაინტერესებს. მაგალითი უნდა მომეყვანო, რომ მაგალითად ფეხბურთიც კითხო, კაცებს უფრო აინტერესებს ხშირ შემთხვევაში და უფრო უკეთიციან ვიდრე ქალებს თქო. მაგრამ ბავშვობაში მეც ძალიან მომწონდა ფეხბურთი და სხვა შორის ბარსელონას ფანი ვიყავი. მე სკოლა დამთავრდა, ისე აღარ მაინტერესებს ახლა ფეხბურთი, მაგრამ ხო რა ინტერესის სფეროებიც არის განსხვავებული ჩემი აზრით. რისკიან საქმეებს რაც შეეხება, არ ვიცი, ვინც არ რისკავს, შამპანიურს ვერ სვამს ხომ იცით, ამიტომ ვერ გეტყვით. ხო. აი, მოდი ახლა გადავდეთ ჩვენ ეგვიპტე. დავაი. ეს კიდე ყავს თქვენი პარტიის ყოფილი ლიდერი. ჩვენი ყოფილი ლიდერი. რეალურად დღეს ამ ქვეყნის მართვა არის ჩაბარებული სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციებზე. ანუ ქვეყანა იმართება ესე. რაღაცები გავაკეთოთ, რომ მაგალითად ევროკავშირის რეკომენდაციები რაც არის, რომ არ ვაწყენინოთ იმათ, ისინი თუ გეუბნებია სწორია და მოდი გავაკეთოთ. ხო, ნატოსთან, გვაქვს ყოველ წელს რაღაცა ვალდებულები, მოდი არ ვაწყენინოთ რაღაცები გავაკეთოთ ნატოსთან იმართებაში. სავალუტო ფონდთან გვაქვს რაღაცა ვალუტო ფონდი გვიჩვენებს რაღაცა ძირითად იდიოტობებს, მაგრამ ნუ სავალუტო ფონდია და როგორ შეიძლება ეხლა ერთ ავტორიტეტს ნუ იყო ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელიც დედასაგინებდა, მაგრამ ეგ ადამიანი ცოცხალი აღარ არის. მაგრამ ნუ აი იმას სოფლიო ბანკი არის. აი მათ გვაქვს რაღაცა ესეთი პატარ-პატარა ვალდებულები და აი ესე წვალები ძოზინით ამით იმით ნელ-ნელა მართლა მივჩოჩავ წინ მართლა, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ ეს ქვეყანა წავიდეს სწრაფა წინ ფეხზე უნდა გვეკიდოს ესენი ყველა ვინ ჩამოუთვალა უნდა გვადადებს და ხო სწრაფი განვითარება ძალიან ხშირად ჩვენს გიხევ გირჩი გვითქვამს რომ ყველაფერს რასაც ევროკავშირი გირჩევს აპრიორი სწორი არ არის რა თუნდაც რაღაცა ამ ნაწილში ეხა ხო ამ ნაწილში ეხა ვერ გავაკრიტიკებთ მაგრამ ეხა საერთოდ სხვა პოზიციაზე რა ეს ვიდეო იმით აქტუალურია ეხა სხვა პოზიციაზე აი ეხა ცოტა სხვა ხმარო ედოს შეიძლება გეფიქრა რომ კობახიძე საუბრობს ხო იცი შენელებული ხმები რო ახმებს რო ფარავენ ხოლმე ამოცნობადი რო არ იყოს ხო ეგეთი რიტორიკა სხვა ჩვენ ძალიან შეცვლილია ბატონი ზურა ბოლო წლები და ხო შენ რას მიაწერ მაინც მაგას? შენ ახლოდან იცნობდი და რა მშიცვალა ესე ძალიან. აუ ის რა მაინტერესებს? არის მე 3 წელი ვიცნობდი ზურასთან. ხო, ნუ საკმაოდ დიდი დრო. რა თქმა უნდა, ხო, ანუ ფიქრობდი რომ ის რო გაიყო რა, მე პირადად შემოგეწი გეთქვი, როგორც რო გაიყო ზურა ჯაფარიძესკენ გადავიდი თავიდან. იმიტომ რომ მე გონა რომ გირჩი იყო, იდეების გენერატორი იყო ზურა, იმიტომ რომ არ ჩანდნენ ახლა არც ვახლდა ეს ძირითად მაგრამ ერთ თვეში ეგ საქმეების თანაწილების ბრალია უფრო რა ჯაფარა წარმოგდენი ყო და როგორც იყოს სპიკერი, იმიტომ რომ შეეძლო ლაპარაკი რა თქმა რატო არა ხო? იგი ვახო შემოგვივარდებიან ჯანსაღები კაგუანუკა. აუ შემოგვივარდები გვიყურონ. ხო და ეს რა ქვია, ეგრე იყო დანაწილებული ვახო უფრო პარტიაში და ამბებს ზუნავდა იგივე ზოგჯერ რაღაც ხელფასების დასარიგებელი თანხაც რო არ ქონდა რაღაც თავზე ვახო სკოლა რო გაყიდა გირჩს ეხმარებოდა ხომ და ასე შემდეგ რა იაგოც ნუ ამ საქმეებში იყო ჩართული და მე რო ითქვა რომ თითქოს ჯანსაღები იმიტომ წავიდნენ გირჩი და რომ იაგო და ვახო ცუდად ექცეოდნენ სიამდვილეში არც ერთი ჩვენი ყოფილი თანა გუნდელი ის არ გაშვებულა პარტიიდან რომ ამის შესახებ ჯაფარა ინფორმირებული არ ყოფილა რა იცოდა ხოლმე ყოველთვის რომ აი ვიღაც ვერ მუშაობს ხო უნდა გავუშვათ არ გამოდის და მე ამ ადამიანებმა ისე იცოდნენ თითქოს ვახომ და იაგომ გაუშვეს მაგრამ ჯაფარა ყოველთვის ფრთის ქვეშ იყენებდა და ცუდი ვახო და იაგო აგდებდნენ თუ რაღაც აგეთ და ეგ არასწორია რა ხო ჯანსაღები არიან აი რომ წავიდნენ რა ჯაფარას ვინც გაყვნენ მაგათ ქვეშ ჯანსაღები ხო ანუ ჩვენ არ დაგვეთქვა თვითონ ქვეშ ჩვენ ვართ ჯანსაღი მხარეო და დავარქვეთ ჯანსაღები და მართლები იაგომა დიდებლებიო თუ რაო? ფაქტია რომ ესე როგორ არის? იაგოველი. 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 ფაქტია რომ რა ვიცი, რასაც ვიძახით ხოლმე, იმის 99% ყოველთვის მართალია. ის ერთი არ ვიცი რა არის, მაგრამ ხა არ მითხოდა რომ ძალიან ისე მეთქვა 100% თქო და ერთი დავაკელი. ხო და ზედა მართლები ვართ ხოლმე, ხო და რა ვქნა? მაგაზე ერთი ვიდეო გამოცენდა აგერ და ბალე მე შევწით რა. დიდი ვიდეო ხო არა? ცოტა კი, მაგრამ ვიტაიფებ. მიდი, ხო. ეს მიზანია რა, ევროკავშირში შევიყო. ახო რა, ეგა დავება ხო? ევროკავშირში. ევროკავშირში გესმის? შენ დასწინე ამ პროგრამაში, შენ პარლამენტარობას დაცილა დიდი ბოდიში, თელი პატენტს ეღლა რა. შენ პარლამენტარობას დაცილა. ისო, ფეხებზე კიდია. ფეხებზე კიდია. გიგირეს დოყვი. ეს ისიმართლა ხო?
ძალიან დიდი ხანია, მე შეიძლება მეტყვი, შენ რო პარლამენტში ჯიხარ და ერთობი. ერთობი. თემატიკური ამბავია, როგორც ასე არ გამოდის რა, არც ორ გაიკონტროლებს გაურმაგება ხდება ტექნიკურად რამდენიმე წელიწადში და ამას ისეთ, ნუ აი უბრალოდ დაფლის ამბავია რა, როგორ არ ხდება, შეგვიძლია ვისაუბროთ, ხდება, მაგრამ არ ვიცი ეს ფორმატამდე სწორი ხდება, მე შეიძლება რამდენი წელი გითხრა. პირველი 4 წლის თავზე ჩვენ შევძლებთ რომ ქართული ეკონომიკა ყოს გაურმაგებული, რამდენი ეკონომიკური დარის სამის საჭირო კლიური ამისთვის საჭირო არის სულ მინიმუმ 9% დარა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ძალიან მარტივად მერე რომ იქნება ანუ აკ რა მომენტია იცი გაურმაგება რამდენი პროცენტი არის ასე აკ რა ზოგადად 9% როგორ უნდა გახდეს 4 წელიწადში ანუ თქვათ 1000 ლარი გაქვს ბიუჯეტი რა 9% რო გაიზარდეს 90 ლარი მე 1090 ლარი შეიძლება ძლიერ არ არის არ გაიზრდება 100% ნახო რომდეც არაა რაღაც გიფები რო არის ხო იცი მათემატიკურად რო ითვლის აქ ბევრი ფორმულა ეგ არის ხო იმენა და მე საინტერესო ისაა რომ სანდრო ითვლის რა რამე ხო არ მიშლება 9% შეიძლება სანდრო სი რა მოწოს იცი ჯერ ხო ესე უყურებს გაღიმებული და მე ანუ ეს როგორ დათვალაო რო ფიქრობ ჩვენ შევძებთ რომ დავაორმაგოთ ქართული ეკონომიკის ითვლის დავაორმაგება რამდენი პროცენტია 60 მილიარდზე შეგვიძლია აღვაორმაგება რამდენი პროცენტია 60% ანი დაგინდა ხო ჩვენ 9% წელიწადში ხო გემოთ მათემატიკა პრობლემა არ აქვს რა ხნა აბა რა ცოდნა არ ვიცი რამდენი მათემატიკა მე არ ვიცი რამდენი მათემატიკა ამას აიქეს რა მოიცა იყოს იმას რომ შეკვეცოს და არის საკვარეზი იმისათვის ჩვენ მივახციოთ ნიშნულს ეს პლუს კორუფციის შეკვეცა მაგალითად 500 მილიონი 500 მილიონი მაგალითად კორუფციის მოსპობა კორუფციის აქ აიჭრა კორუფციის მილიონი იცი რა არის აიჭრა აიჭრა ეს რა აი რუს გამასაც ყარებია პარაშუტი ეს ხო ესეთი ვიდეო რუს თავიდა რომ დაფრინოთ ილია გამყელზე გვაფრინა ა მაგასა ეს ხო ეგ დაფრინავს პარაპლანით ხო და გეგელია ის არის რა ქვია ჩემი აზრით სიტუაციის მსხვერპლია გეგელია რა. სხვა შორის იცი რა არის ამ პერიოდში ეთერები რო იყო ესენი რო პენსია 1000 ლარი და რაღაცებს ამბობდნენ ჩვენ დავდიოდით ამ დროს ეთერებს და მგონი თუ სწორად მოხსოვს ერთადერთი იყო გეგელია ვინც საერთოდ თანხმდებოდა რომ ჩვენთან და დედაში დამჟდარ იყო დანარჩენები არა ჩვენ არა იძახდნენ და მაგ მხრივ მინიმუმ დასაფასებელია რა საერთოდ მოვიდა და ხო ეს კაშიბადა ჩარტი ჟორჟოლია და ერთად გადააყვანინო სამალიან დალიო აი ეს იქნება იგი შასრო რამე მოუვიდეს მაგარდებს რა ბედი ეწევა ღარიბაშოს და ერაყნეგობა ხიძეს რა ბედი ეწევა ანამ ქვეყანას ან ჩვენ სად ვიქნებით თუ მე არ ვიქნები კარგად მართლა ქარბოლბალას და ვარცობს და სეტყვას რაც ხდება ამ დღეებში დაუღია ეს ქვეყანა მოკნე აი მე ეს მიშას ვიდა არ ვიცი რა შეიძლება შეიძლება რაღაც დიპ ფეიკი ან და მე დიპ ფეიკი აი თო არა რაცა იტყოდა რატო არ იტყოდა ხან მაგრამ ნანუკა ჟორჟოლიანი მოხო მართლა თქვა ეს რა თუმცა ის არის დასაფასებელია ერთი ნანუკასნაირი ერთგული მეგობარი ყოველს უნდა ყავდეს წარმოიდგინე ამდენი წელია ეს ერთგულად მიშას ჩაფარს ხო ჯობია ნანუკა ხო მინიმუმ პოზიციებზე არ დახტი საკეთიქით და მაგით არის ერთი ვიდეო ცოტა დიდი და ეს თუ მოგეწონებათ ნახოთ რა ცოტა ის საჯარო სკოლებში მოსწავლეებს უნიფორმები უნდა ეცოთ მოდით ვიდებათ ბარბარე გიორგის წინააღმდეგ ნახოთ ვინ გამარჯობს დღევანდელ დებატებში აირჩიეს თქვენი პოზიცია მე თანხმები არ ვეცანხმები არგუმენტების მოსაფიქრებლად 2 წუთი გაქვთ მე დაგტოვებთ აი ეს გოგო ეთანხმება უნდა პირველი რაუნდი მოვისმინოთ გიორგის არგუმენტი შენ გაქვს მხოლოდ 15 წამი უნიფორმები მოსწავლეს თვით გამოხატვის საშუალებას უზღუდავს ბავშვი ხშირად ჩასმულობით გამოხატავს საკუთარ პიროვნებას და ხასიათს უნიფორმაკი ამის საშუალებას არ აძლევს არა და სკოლა ზუსტად ის ადგილია სადაც ბავშვი საკუთარი თავის აღმოჩენას იწყებს მადლობა გიორგი შენ 12 წამში ჩაიდია ბარბარე, ახლა შენ გაქვს 14 წამი კონტრარგუმენტის წამოსაყენებლად. ჩაცმობა არ ქმნის ადამიანის იდენტობას, ეს მხოლოდ ტანისამოსია. თუ ყოველს ერთნაირადაც მე მამა შემოსწავლები იძულებულები გახდებიან, რომ თავიანთი იდენტობა უფრო მნიშვნელოვანი რაღაცებით გამოხატონ, როგორიცაა ქცევა, საუბარი და მონდომება. მადლობა ბარბარე, შენ 11 წამში ჩაიწია. მეორე რაუნდი. ბარბარე, ახლა შენ გაქვს 15 წამი იმისთვის, რომ დაგვერწმუნოთ, რატომ უნდა იყოს სკოლაში მოსწავლეებს უნიფორმები. უნიფორმები მოსწავლეებს შორის უთანასწორობისა და ბულინგის შემთხვევებს ამცირებს. რაცა ყოველს ერთნაირი უნიფორმაცია ამ დროს ტანსაცმლის გამო დაცინვისა და გარეკვის ხე აღარ არსებობს და ამ დროს მოსწავლეები ყურადღებას აქცევენ უფრო მნიშვნელოვან რაღაცებს, როგორიცაა ერთმანეთის ხასიათი, პიროვნება და ქცევები.
გიორგი, ახლა შენი კონტრაბომეტის დროა. Problemi chasmlobaze dabrelebit, am problemas ver aghmoqvrit. Masalebs shoris bulingi marto chasmlobes gamo arxteba, utanasorobas ki tskhorebashi qolotis vaqtebit. Asero munimfonobis shemagebis nasvat bavshebs unda vasavrat, rom chasmloba datsimesavabi ar magaxtes. Orive modebatis argumentebi uko mous. Kai, gveres. Me am bichis ken var talsakhats. Tanitsi rari shen. At bulingi tu minda ravis, sul ro idealuri adamiani iqos, maiz miwa bulingi. Rats shekhba uniformebs, ai qolas ertne ert unda etsos, raga nashi samsakhurshi qolas ertne ert unda gvetsos ra. Khobashani tkhva gamichda, ra tu მაგით არ უნდა გამოვხატოთ ჩვენი პიროვნულობა და მე ხმე შემიძლია ჩემი შვილი ისეთ სკოლაში მივიყვანო სადაც უნიფორმებით დადიან მაგალითად ბავშვები თუ მინდა რომ მე ხარ არსებობს მგონი როგორ არის სკოლები კი ეძო სკოლები არის სკოლებში სავალდებულო არის ხო ჩვენ მე რომ დავდიოდი მაშინ გახდა რაღაც ეტაპზე სავალდებულო საშინელი ფორმები იყო არ მომწონდა და რაღაც სკოლის ის ემბლემა ხო და აქვს ეხაც ბავშვებს ეს და შენ თუ გინდა მიიყვანე კაცო შენ შვილი ასე სკოლაში მაგრამ ხა თელი საქართველოს თელი საქართველოს მასშტაბით ყველა ბავშვს ასე ეცვათ, ცოტა გაურკვეველია რა. და ესე დაავალდებულა ყველა სკოლა, მე ეს არ მომწონს. ბულინგის ეს, ანუ როგორ შეიძლება, ანუ თუ ჩაცმულობა მართლა ბულინგის საგანია, ნებისმიერ რაღაცას აქცევ რა. ბულინგი ძალიან ბევრი სხვა რაღაცის გამოხდება, თუნდაც იმიტომ რომ ვიღაც ბავშვებში რა ცუდად კითხულობს, არ ვიცი, რაღაც სახელის გამოყვარის გამო, ესე კარგად არ გამოდის. დიდი წონა შეიძლება, ან ვიღაცისთვის შეიძლება შენ ცუდი ცხვირი გაქვს და ამიტომ დაგაბულინგო და აი ძალიან ბევრი ცხვირი გაუკეთე. ხო, და მე ერთნაირ ჩაცმულობას მოძდეს, ერთნაირი რაღაც ლაპარაკი, ერთნაირი განათლება, ერთნაირი დაზერდო დიდი დიადი კომუნისტები. ხო, და ეს ცოტა ის არის სოციალური ისტორია რა ხონაი ვიღაცის ჩაცმულობა ხონაი ვარ პროტოტიპი რა ერთი ასე რომელი უნდა იყოს თუმცა იმაში ერთ ნაწილში ვერ თანხმები ამ მოგებს რომ ზოგჯერ მართლა არიან ისეთი ბავშვები ვისაც შეუძლია რომ ჩაცმულობის გამო სხვა დააბულინგოს ეგ ხდება ხოლმე რა თქმა უნდა შენ შვილი უნდა აღზარდო ისე რომ ვიღაცის ჩაცმულობა არც კი აინტერესებს მახსოვს მაგალითად ჩემ სკოლაში ჩემ კლასში ერთ ბავშვს ცოტა უჭირდა რა და ერთხელ მახსოვს ფეხსაცმლის ფული შევუკროვეთ თელმა კლასმა, რომ ახალი ფეხსაცმლები გვეყი და იმიტომ რომ ანუ კი რვაბულინგებდით რომ რაღაცე უბრალოდ გვინდოდა რომ დავხმარებოდით და კარგი ფეხსაცმლიც მოდოთ რაღაც ეგეთ და იმას ხო არ ვიცი და ხო მოკლედ უნდა ასწავლო შენ შულს რომ რაღაც სხვა ბავშვები რაღაც სისტურებს და მარტო აბულინგოს სხვანაირად ბულინგს ვერ არის ხელოვნურად ვერ შეჭერჩება ნამდვილად მაგრამ ძალიან საკაი ჩამოყალიბა ამ ბიჭო და ჩვენს კარგად კი თან მოკლეს და კონკრეტული მესეჯები იყოს ეს რაღაც სტარი ქონდა ეგარო მაგაზიანე დავამატოთ რომ იგივე მიდგომა არც განათლებაში ვარ და რო ყველას ერთნაირად ვასწავლით და ასად არ ვარ განუ ყველა აი ის რო არის შეიძლება საერთოდ შეიძლება თავის შულს რა ასწავლოს შეიძლება კორეა ეგ არის არის ერთნაირად დაცვეთ ერთნაირად თმის ყველა კი ჩენი მის ფოტო უკიდია კედელზე და რა ასე თაი ვარ ცხნილობა მოკლედ ხო არ ვთანხმები ეგეთ მოდი დავამთავროთ ეს ისა ეს ეს ვასება და ეს არის ერთის ნუ გიყიდო და ისა თემებს რო იღებ აი მოგეთ მეგობრებო, ახლა ჩვენ ჩაფუჩი, ხო, რა ქვია? ჩაფუჩი გვიყრია ფუცხები, სადაც აწერია რა ქვია? ჩაფუტი. აა, სხვა რაღაც გავიგე. ხო, ხო, ჩაფუტი. პოლიტიკოსი სახელი და გვარები და უნდა ამოვიღოთ და გამოვიცნოთ ვინ ვარ. ვინ ვინ არის? უნდა მივიკრიოთ, ეს რა უნდა შეხედო. კაი. დავიმახსოვროთ და დავდოთ. თქვენ იცით უკვე ვინ ვარ ხო? მე არ ვიცი. ა მე ვიცი ვინ ხარ. მეც ვიცი. ხო, კაი, დავდოთ. მეც ვიცი ვინ ხარ. და მეც განახეთ მაშინ და დავდეთ ისე. აჰა, ამას გადავაგდეთ იქით. ოკეი. კაი. ა ვიცი ვინ ხარ. არ ვიცი. არ შეხედოთ ისედაც. შენი მახსოვს. კაი, ახლა ვიწყებ კითხვის დასმას. მე ვიწყებ რა პირველი კითხვას დავსო ერთს. ერთ კითხვაში თუ გამოვიცანი, გამოვიცენ. თუ და შემდეგი შენ ხარ. ოკეი. აა ხალი ვარ თუ კაცი? ხალი. ხალი. აა ვერა. აიცი. ალბათ მეც ეგევე კითხვა უნდა დავსვამ, რომ დავფოტო. არა იცი რა ვქნათ? კი და არა თუ უპასუხოთ. და თუ შენ აა კაი. ვეცა შენ რო გეთქვა ხალი ვარ, თუ იქნებოდი? კი, მეორე კითხვის დასასრულებლად გქონდეს. კაი, ოკეი. გინდა? ხალი ვარ. ნუ გამოვიდა. აა ეგ გამოვიდა, ეხა შე. ბაი. აა კაცი ვარ? კი. ნაცი ვარ?
არა. ეგ რა კითხვაა? ხა ეგეთ კითხვა უნდა იყოს? არა, არა. აბა ხო უნდა დავფილტრო. ხალი ვარ? არა. არა. ჯერში. 20-30 წამდე ვარ? არა. 30 წამდე უნდა იყო. რა, ვირუსი. А мне შეიძლება ვიყო. აი, სწრაფია. მე კაცი ვარ, ეგ გავიგე. ა პუტკუჩა ვარ? არა. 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 აი, შენჯერე. ა მოიცმე კაცი ვარ, ხო? კაცი. ანუ ხალი არ ხალი ვარო და არ ვარ ეს კაცი. მე კაცი ვარ. ეხა იქ კაცი ხარ. შენ ნუ ნონ ბაინერიც იყო. ცუკანი ვარ? კი. აუ, ვეჭველი გუბაზი. მაინც და მაინც გუბაზი შეხოთა. გუბაზი ვარ. კი, გუბაზი ხარ. შენ მოიგე. მე ყავს გუბაზი. ხამე ვარ, ესე იგი ხარ 25. მე ქერა ვარ. აუ, არ ვიცი არა. არა, ვარ ქერა, ესე იგი შენ. მე მივხვდი ვისაც აწვევი შენ. ეგ არის, გამოიგრიცხა ეს. მე ხო? მაღალი თანამდებობის პირი ვარ? არა. ჩინდა რო იყო. ჩინდა რო. ყველაფერს აკეთებ რო იყო. აი, მაშინ მე. ირაკლი ღარიბაშვილი ვარ? არა. ირაკლი ღარიბაშვილი პატარ თანამდებობაზე. ერთი რაღა თანამდებობის მეტი მიღო. არა, ეხა აღარ არის და ჩემს კიდე ყოველფერს გააკეთებ, რომ დაბრუნდეს. ლოგიკა ხარ ხო? მე ვარ ქერა არ ვარ. თაკო ჩალკოიანი ვარ? არა. კოცი ვარ? არა. ბიჭო, ვერ გაიგებ. აი რა გინდათ მაგას? არ ხარ კოცი. არა. მიდი. ლელო ვარ? არა. ლელო ვარ. არა, ლელო ვარ. აუ, რა ის არის რა? ყველა ერთნაირია და არ იცი რა კითხვა უნდა დასა. გირჩელი ვარ? არა. არა. ვაფშე. ა, პრინციპში წეღან ისეთი კითხვა დავსვი მაღალ თანამდებობაზე, რომ ხო? ხაი, წე არ უნდა მეკითხა ეს კითხვა. ა, მოიც გირჩევს მაღალ თანამდებობებიც კიდა. დან ძალიან უნდა. მაგითო გაიправა ეხა თავი რა. კარგი, ესე იგი, ნაცი ვარ. გულით კი. იყავი. იყავი. ელენე ხოშტარია. კი. აუ, ეხა ჩემი ჯერია, ხო? რატო არ გამოვიცანი? ძალიან უიღბლო აღმოჩნდამ თამაში. კარგი, ნაცი უცხელს კეთ. ა ჯაფარას პარტიაში ვარ? არა. ცივა. ცივა? ძა. არც კოცი არ ვარ, ხო? არა. ალტინფოდან ვარ? არა. ლელო? ლელო და შეი. თვილა? კი. ალეკოელისაშვილი ვარ? ო. დიდი ერთიც მაშინ გავიმე. დადე. ესე მომი ჩაუყრე უკან. მე მაინც ამაის გუბაზი რა თქმა უნდა. გუბაზი. ბოლოს რო ჩაწერე. ბოლოს ჩავწერეთ. გაიდე. აბა. აი შეი. ისე ჩაყარე ბიჭო? ხო, აა, აი, არ გვინა გუბაზი და ის. აი, გუბაზი ამ. კიდე გუბაზი რომ მივიდეს ყველაფერი. ანა კამერას. ხო და კამერას და ჩვენ ვარ. შენ შეგიძლია ანახო კამერას. არა, არც კი ვეცი წაღმა უკუმა რომელია. ესე სწორია, აკა კი? კი. ამოტრიალ უბრალოდ ეგრე. ესე არო? ესე ვანა, ხო? ხო. ესე? ხო. ეს ვარ მე. შენ დაინახე? მე შემახე და თქვენები? ოო, ივადანო. ივადანო. აჰა. და ეხა მე. კარგი. საი განიხსნა. რომე გაგიხსნა? აი, აჰა, გამიხსენ და ნახე რა ყავს. გაიხედე შენიკით. რა? ოკეი. მაგუყურე. კაი, სიო. კაი. ხო. დაიწყებ. ბოლში დამოვიწყდები ნიყავე. აა, ოკეი, ოკეი, სიო. სიო, სიო. მე დავიწყავ? კაცი ვარ. არა. აა, ქალი ვარ? კი. კი. დაგავიწყავინ არის? მასოს. აა. ქალი ხარ? ქალი ვარ. აა, ნაცი? არა. ყოფილი. აი, დავიწყავ. ქუნოს. ანუ ყოფილი, არ ჩამეთვალა, ეხა შემდო დასვარ. კი, არა, ხო, ნაცი არ ხარ ეხა. ლელო ვარ? არა. მე ხარკი ვარ, ესე იგი. კოცი ვარ? არა. მე ნაცი ვარ ვიკითხე, ხო? ლელო ვარ? კი. კი, ლელო ხარ. სალომე ვარ სამადაშვილი? ოკეი. აი, მე ვარ ხა. გუბაზივით იყო რა.
ველო ხალი უკვე რატო წავიდა რა ქვია ხოცი ვარო რატო ვარ თქვი არ ვეც ეს ნაცი ყოფილზე ეგრევე სალომე სამადაშვილი გამახსენდა თან აი შენ მიგი აი ხო არენა თან ლიაკა უკვე ამოირიცხა და ეს სხვა ხალია კიდე შესაბამისად ლოგიკა მაქვს რა თქმა უნდა მიეცი თხმა პრაიმერიში ძალიან ლოგიკური ადამიანი ესე იგი მე ვარ ვარ კაცი კიდე კაცი ვარ კი კი კაცი ვარ რა ვიცი კაცი თუ ქვია. აი ძა უბაზე ამოსულიენა. მიდი. ზუსტად რო თქვა, მამუკა მდინარეზე ვარ. არა, კაცი. აი, ხო. მომდაგე გითხე ჯერ კაცი ვარ. ხო. მოიცა მე კაცი არ ვარ. კაცი არ ვარ და ხალი ვარ. ხო. ნაცი ვარ? კი. ნაცი ხალი ვარ. ვინ არის ნაცი? ნაცი ხალი არ არის, ნაცი ხალი არ არის. თან მე დავწერე, არც მახსოვს. ნაცი ხალი ვარ. მე რაღაც ნიშნები. აა, ლამაზი ვარ? კი, კი ხარ. არა, ხა, ლამაზი. კი, ლამაზი ხარ. გოკუჩაო. ხო, ხა. ეგ გოკუჩაო, პოლიტიკაში ლამაზი. ამ ეს პარლამენტარებში ჩემი აზრით. აბა, რა უნდა პარლამენტში ისე? ეს უნდა მოუჭერ. ზუსტია გეუბნები. აბა, რატო დანიშნეს? აი, რატო დანიშნეს? ეს ბოგანოები ესე იტყვა, რომ უნდა ეს პარლამენტში ალბათ ლამაზი როა, მაგიტო შეიყვანა. რატო დანიშნეს თავმჯდომარეს? აი ვინ უნდა დაენიშნათ? ანუ სიმპათიური ქალბატონი დანიშნა. ხო, საყვარელი ნაზი, ესეთი გოგო. რომელიც ცოტა ჩხუბობს ხოლმე, მაგრამ რაც თავმჯდომარე გახდა, ჩხუბსაც გადაეჭვენ და შეიფერა ეს თავმჯდომარეობა. რა ვიცი, იხდენს რა. ხაბეს აღარ ჯობია. შენ ისე ბოლო დარჩი შეგაჭიროა? არა, ბიჭო, ეგ ხო. რამდენი ჯერ უნდა არ ხარ ხოლმე? არ არსი. არა, ის ცხან მიკითხე მამუკამ დინამიზე ვარ თქო. არ ხარ ხოლმე? машин ვინა? ნაცი? კი. ნაცი კაცი. ნაცი კაცი. ნაცაცო ნახა. დავიწროვე. აა, ლევან ხავეიშვილი. კაცი. კარგი თამაში იყო, მე ძალიან მომეწონა. ეხა გადავიდეთ მეორე თამაშზე. მიდი. ცოტა ისეც. დიპ. ეხა ეს თავისუფლად ვეღარ იჯდები. ოკეი. ცოტა გადავიდეთ თამაში. აა, ეგ თამაში. ეხა ნახე. აქ მე მაქვს სიტყვები ჩამოწერილი. ამ პულსაც. ჩვენ რიგის მთან მიმდევრობით გაჩვენებთ ამ სიტყვებს შენ და დარეკო შენი პარტიის თავმჯდომარესთან და ამ სიტყვების გამოყენებით უნდა ელაპარაკო რა. აა, ჩემ პარტიის თავმჯდომარე წერს საქართველოს დაბადებაზე, ეხა თუ დაბურეკე შუა გადაცემაში და იქიდან რუსკაში ხوار გაგიფრენიო მითხრა. ია, გორავა ხარ? არა, მისავს. მისმენ, თამაკონში იყავი? იყავი. აა, შაურმა ხო არ გიჭამია? არა. აა, არ ვიცი, გავიგე რაღაც ღვის კოჭის შაურმა თუ რაღაც ეგეთი გახსნესო და ვიფიქრე გასინჯავდეთ. აა, ღვის კოჭის? ხო, ღვის კოჭის შაურმა. თამაკოლი რაღაც გოგია შენ აღარ. ვიღაც ტიპი არის, მან ფერარი ყოლია და ეს არის, იმან გახსნაო რა, სტალინის ფანი ყოფილა. ხო, სტალინის ოი, არ ვიცი, და ოქროს თევზები ევასებაო კიდე. არ დაიჯერო, არის ხუილია. კაი, და ღვინო დუდუკი ქალები რამე იყო მან ქუთაისში რო იყავი? ღვინო დუდუკი ქალები რამე ქუთაისში რო იყავი? შენ არა, რამე პროლო ხო? კაი ხო, რაღაც დაკპრანკე მოკლეს და მე ამ ვიდეოს იხილავ აუცილებლად გადაცემაში. გაკეთეთ, კარგი გზა. თავიდანვე როგორ არ მიხვდა? გატყუებელო. ია, გო მოპატია, გო. ვერები, დაბრუნდი. აუგენე. ეს ღვინ გოჭიშ. თამაკოში ვისყავს ფერარი ვიღაცამ გაგწოვა. აი, მე თამკაი იყო, ჩემი ეს დრუკამსგან საოცრად შეძლო გადაღმაზე. მე ისტორიაში მოიმოგზაურე ახლა. აი, რაღაც გაგიჟდა. ვინ მოგდოკი ქალები აღარ დაიჯერა. და მოკლედ. ხო. აა. ძალიან ხალისი თამაში იყო. აუ, გრენდაიზერი სად არის? გრენდაიზერი ვამქცო და რას გითხავდი? აუ, გრენდაიზერი. გრენდაიზერი? გრენდაიზერი ვაფშე რა არის? ცე მოთხილმი რო იყო გრენდაიზერი ჩვენ ბავშვობაში არ მახსოვს რომელი კიდე კაი არა მაგრამ
ვეთქოდი რომ გრინდაიზერი ხوار გიყიდია. გაიგებდა ის გრაინდერს ან რა მაგას. მოკლედ ძალიან ვიხალისეთ. ძალიან დაიყო. ძალიან დიდი მადლობა რუსთაველმა. როგორ მოგეწონა სტუმრობა ჩვენთან? ძალიან მომეწონა. ძალიან გავერთე. თან პირველ ნაწილში საინტერესო რაღაცებზე ველაპარაკეთ. ეს ბოლო დასასრული მითუმეტეს ძალიან მომეწონა და მადლობა თქვენ რომ მომეწვიეთ. ვისურვებთ, ბევრ გამომწერებს და ბევრ ნახვებს. აი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი. მე გადადით ხოლმე რუსკასა ყოველ დღე ნიუსები და ქურამე გაინტერესებს ყველაფერს იტყვის დღის განმავლობაში რაც მნიშვნელოვანია. შეგიძლიათ მიყოროთ თავისუფალ არხსა და ასევე გირჩის YouTube-ზე. და დაულაიქეთ ხოლმე იქაც. მე აქეთაც გადმოდით უკან აქეთაც. მოკლედ ასე აქეთიგით იმოგზაურეთ ბევრ საინტერესო რამეს ნახავთ. და ნახვამდის დროებით. კარგად იყავით.